ჯობისა, მე სათვალით და ქუდით შეიარაღებული ვარ, რადგან ცოტა ხანი მზის სხივები არ არის რეკომენდირებული ჩემი წარბებისთვის და თვალებისთვის, რომ გავიკეთე, ამიტომ ესე სათვალეც მიკეთია, ქუდიც მახურავს. ვიყიდე ეხა ხაჭო და არაჟანი და ეხა მინდა აი H&M-ში რომ გავირბინო უცებ ევეკოს შორტიკები და მაისურები კი ვყიდე, მაგრამ აი თხელი სარაფანა კაბები რო არის ფერად-ფერადი H&M-ში რო იყიდება ხოლმე. აი ისეთი მინდა რომ უყიდო რამოდენიმე სახლში ჩასაცმელად და ვნახოთ რა ექნებათ ეხა არგი H&M-ში. კარგია რომ ადრეა, იმიტომ რომ ბევრი ხალხი არ იქნება სალაროსთან და დიდი ხანი არ დამაგვიანდება. მთავარია ვნახოთ რა. ვიყიდე ეველი კუნას ჩვენები ხო არ არიან ვინმე პარკში არ არიან. ვუყიდე ეველი კუნას მოკლედ სამი სარაფანი 5-5 ევროიანი, ძალიან საყვარელ ფერებში და ორი ცალი შორტი, შავი შორტი, ელასტიკის შორტები რო არის. 10 ევრო ღირდა ეგ? არა, 9 ევრო ღირდა. მოკლედ ჯამში დავხარჯე 24 ევრო და 10 ცენტი. ხო, 24 ევრო და 10 ცენტი. ხო და ეხლა წავედით ბანკომატთან. მერე წავედით მარკეტში და მერე წავალ, მე მგონი სახლამდე, რა ვიცი, მივახცე დროზე მინდა რომ მივიდე, იმიტომ რომ არც საწოლები გამისწორებია, არაფერი არ გამიკეთებია, მარტო ვისაუზმეთ. დანიელას წამალი დავალევინე, თვალებს ჩაუწვეთე და ჩავიცვი და გამოვარდი გარეთ. წავედით ბანკომატთან. სახლამდე ვაიმე დედა. ისე ცხელა, ისე ცხელა, ისე ცხელა გარეთ. იწვის ყველაფერი. რა ვიცი. ძალიან ცხელა, ნაგო. ახ, თითზე მივირტყი მწარედ ნერვზე პირდაპირ ეს ჟელე. ორცხობილა. ძალიან გემრიელია. კიდე ჟელე. დედამისი და კოზი ბაშმაში. კოზი არ მიყიდია, დე. კიდე ჟელე. რძე. ეს ვევეკოში. ლაითი, ეს ნარგოსთვის ევეკო ჭამს ნაყინს ეხა ნაყინი თუ არ გინდა მომიტანე, დავახურო თავზე და შევინახო მაცივარში, კარგი? კვერცხი. კიდე კვერცხი. ბანანი. ჩვენ მაიმუნები გვყავს სახლში. კიდე რძე. ამას ზოგადად ყველაფერში ვიყენებ და გოგოებიც სვამენ. მომე დედი? კოვზი ჩადე გასარეცხებში, სიხარულო, კოვზი არ მინდა. ესეთი ორი ნაყინი მოვუტანე გოგოებს. ესეთები და დანიელას არ მოეწონა რატომღაც, არ ვიცით რატო. მე მაქვს ჟელე, იმიტომ რომ დედამისი და ჩემი ჟელე. ბრიოშის სენდვიჩის პურები. ფასდაკლება ქონდა, ნელა ხო, ამას ამოვიღებ მერე ერთი წუთი, კარგი? არა, მე ერთი წუთი ჯერ ეს დავამთავროთ, კარგი? ორეგანო. გადმოვარდა ვანილი. თეთრი ყველი, ფეტა არა, ლევკოტირი, ძროხის. სენდვიჩის ინგრედიენტები, აქ არის ყველი, ინდაურის ფილეტო და გაგიხსნი ახლავე, ისა რა ქვია, სალამი. დედა გაგიჟელია, მაგით რაღაც ესპანურია. ვიღაცა მოკაკუნობს. რა ქვია ამას, არაჟანი და ხაჭო, ეს მაცივარში უნდა შევდოთ. ერთი წუთით არ დავსვაროთ. არ დავსვაროთ. მოკლედ მარკეტის რაღაცეები ხაჭოს და არაჟნის გარდა გამოვიდა 30 ევრო ზუსტად მარკეტში რაც ვიყიდე. ხაჭო და არაჟანი, რა ღირს არაჟანი? ღირს 3.40 და ხაჭო ღირს 3.80. ხო, მოკლედ ეველი კუნას ვუყიდე. ერთი ესეთი თხელი სარაფანი. ლამაზია. 5 ევრო. პრინცესა ვევეკოსი. პრინცესა ვევეკოსი. ეს მეორე. ესეც 5 ევრო. კოვზი. ხო, ერთი წუთი ვაჩვენო და მერე წაუღე ევეკოს. ესეც მესამე, ესეთი. ხო, კაი ფერებია. ხო, ძალიან. ხო და ვუყიდე კიდე ეს ელასტიკი შორტიკები, ანუ ეს არის როგორი არა. ხო, აი ესეთი ელასტიკი შორტიკები. სკოლაში კაბას რო ჩავაცმევ, რომ კომფორტულად იყოს. ხო, ესენი ღირდა ორი ცალი 9 ევრო. ნელა ხო არ წაიქცე გამოს. დედა დაგიწა. ვაიმე ბეწვზე და ესე იგი ხელით ბეწვზე დაიჭირი. იცი შევალაგო. იყო შევალაგებ მე ნაგონა იყოს. კაი ფერებია მე მგონი არა? ძალიან, ძალიან. 5-5 ევრო ეხა მითხარი ერთ სეზონს ჩაიცმევს. ზომა არის 8-10 წელი. მადლობა. ევეკო, მოდი დედა. ევეკო. ეველინა! მოდი ბებო, გაგიხსნა? მოგიტანა, რომელი გინდა? მარწყვი? მარწყვი. გამარჯობათ. თმებზე რატო ისმევ დედა იმას, რა ქვია, ნაყინს? თმები ჭამენ? თმები უნდა გადაიწიო სიხარულო. ნახე, დედიკომ რა კაბები გიყიდა. აჰა, ეს შე. წავიდეთ ეს ჩვენ და ერთი კაბა. გაჭმევ. ხო გინდოდა სარაფნები? ერთი ეს კაბა. მომე წამოდი. ერთი ეს კაბა. წამოდი. ერთი ეს კაბა. წამოიღე კოვზი და ერთი ეს კაბა. ამ კაბას ჩავუდგენ. ოკეი. დედა მაგის კაბა. არა, დედა, ყველას ხო ვერ გავსვი. აი, ჯერ ეს არ ჭამე და მერე ის. ყველას ერთად ხო ვერ მრეკე მაკასტილი თავში. მარწვის არის ეს, ბებო და მაგი მარწყვი გავხსენი, დედიკო, აი, აი, მარწყვი მარწყვი გავხსენი. ნახე, ეს არის ატამი. ატამის მინდა. აუ. ხეთქე თავში. და დააფარე და შენი ნახე. წამოდი, წადი, წადი და შენ ეხა არაჟანიც, არაჟანრაღა იყო და ჟელეც გინდა. გოგო, მაცა ერთი წუთი ვინ არის ეს? ევეკო, მერე პირი გაქვს მოსაწმენდი ჩვენში დარჩეს და მომისმინე, შენ ეხა ნაყინი ხო ჭამე? ცოტა მოგვიანებით ჭამე, კარგი? ამას შევჭამ. როცა გინდა, ოღონდ ეხლა არა, მოიცა და ერთი წუთი. ზელა რა დაიგინო. ელ, მოიწმინდე, ან წადი და დაიბანე პირი. და კიდე გიყიდე ეს ელასტიკები. სკოლაში თუ ჩაიცმევ სარაფნებს, რომ ტრუსიკი რო არ გამოგიჩნდეს თამაშის დროს. ხო? ამას ჩაიცმევ შიგნით ესე. კი. ოკეი? და ითამაშებ უფრო თავისუფლად. მოგეწონა? კი. კმაყოფილი ხარ? კი. კაი გოგო ვარ? თუ ისე რა? კი. მაგარი გოგო. ნაყინი კარგი იყო? კი. დანის რატო არ მოეწონა? არ ვიცი, არ შევალაგე ახლა ეს ყველაფერი და მერე დავიწყე საწოლების გასწორება. ჩემი დიდი გოგო. გინდა გაისინჯო სარაფანი? შემიძლია ხვალ გავისინჯო. ხვალ გაისინჯო? კაი ბატონო. არა, თუ რაღაცა გამოგიცვლიდი, მაგრამ ზომა ნორმალური მექნება. წავედი. აბაზანის დალაგება დამრჩა. Hello, როგორ ხარ? კარგად გრძნობ მან თავს? მოლი. ჰეი! კატა, სად არის კატა? სად არის კატა? სასაცილო. მჭვერიკან აუბნეს. და ეხა დამირეკა ჩვენმა უსაყვარლესმა ირმამ, რომელიც ერთი 10 საუკუნე არ ყოფილა ჩვენთან. ბატონო დედა, ესე იგი ისე მეძებენ ჩემი შვილები, ვითომ სახლში არა ვარ საერთოდ. რად გინდა დედა? ცხელა დედა იწვის ყველაფერი 40 გრადუსია, არ გინდა შვილო? ღმერთო შენ მიშველე, რო შევეხვერწო არ ჩაიცმევს. ხო და ეხა ჩვენმა უსაყვარლესმა ირმამ დაგვირეკა რომ მოვა. და ძალიან მიხარია. მეც მინდა ირმა მოვა ჩემ შაში დამეხმარება. რაში დაგეხმარება? ნასკის აწმევა. ჩუჩუტა. იმიტომ მე მაქვს ეს პიცა. მე დედა გამოგიჩნდა გოგო მუცელი სირცველია. არა, გამომიჩნდა. სირცველია გოგო, წავედი ხო დავალაგე. ვაიმე სირცვილო. წავედი ახლა დავალაგე აბაზანა და ჩემ შვილს რომ დაბამბული შალის ქუდი ახურავს, არა უშავს, არ დედა მოწდა. არ გინდა დედა ცხელა ძალიან დე. მაშინ ავიცი. რა კარგი სურნელი ყვავილი. ყვავილის სურნელი აქვს. არ ჩაიცვა დედა, ცხელა არ გინდა შვილო. გამარჯობა გოგოებო, შენ ვარ შაშიახ. რა, მამიკო შაში წავიდა. მიმა მოვა. მოხვეჭ. შენ. მე ვარ ეხლა შაში, იმიტომ მომჩაქე ხუთები და რომ დაიჯინოთ ხო? ვის ეხუტები, ვის? იმაუდა ჩავეხუტო მომენაძება დავნახებ მაგი. დაწექი ეხა ჩაგაწვეთო, ვიდრე ის ევერაღა იყო და ირმა მოვა, მოდი. დაწექი ლამაზად. მოვა. შა კაკას. დაწექი მოდი. უნდა გავიცვით. ხო, დაწექი მოდი გავიმზადე. მამა ხეხლა უნდა გავიცმიდო ხელები დედა არის სახლში ბოლიც. ბოლიც სახლში, ხო? ტიკი ტიკი ტიკი. კოჩა. გახილე? გახილე? მე კოჩა. ცოტა ხანი იწექი, ცოტა ხანი. გამიწმინდა. გაწმენდილი გაქვს ორივე თვალი. εντάξει? ცოტა ხანი იწექი, ცოტა ხანი. ამიტომ. ნელა, დე. გადავწყვიტე გავაკეთო ქათამი ღუმელში კარტოფილთან ერთად და ბატონო. ქუქის გამიკეთებ, ქუქის. ქუქის? კი. გავაკეთოთ ხო, ვაიმე როგორ უწმინდავს პირს. ჩემო სიცოცხლეებო. ცისარტყელა ქუქი. ცისარტყელა ქუქი გავაკეთოთ აუცილებლად. აქ არის მოკლედ ზეითუნის ზეთი, მდოგვი, ორეგანო, ნიორი, ლიმონი, ყველაფერი არეული ერთმანეთში მარილი და შავი წიწაკა არეული ყველაფერი ერთმანეთში და ზემოდან მერე ესე გადავასხი და ავსვარე და ეხა წავა ეს ყველაფერი ღუმელში და ეხა ვნახე რომ ფოლგა აღარ მქონია. რაღაცას ქათამი შევდე ღუმელში, პარალელურად ბულიონს ვაკეთებ და გამახსენდა რომ აქ პასკა საყინულეში და ირმაზე უკეთებს ვის ვაჭმევ და ერთი სიტყვით ეხა მინდა რომ ეს მიკროტალღურში გავადნო. ნახეთ, ყავა მოვადუღე და ყავაზე იქნება იდეალური. ესეც ჩვენი პასკა, ისეთი ფუმფულა, ფუმფულა. ესეც ჩვენი შეპუცკუნებული ქათამი მზად არის. ბულიონიც მზად არის და პასკისგან ნამცეცი არ დარჩა. ძალიან მაგარი იყო, მიუხედავად იმისა, რომ გაყინული იყო. ამდენი ხანი მაინც შენარჩუნებული ქონდა ის ყველაფერი გემოები, ბატონ. ანუ ადამიანივით სრულფასოვანი ცხოვრება აქვს. ეს ჭამა იქნება, ძილი იქნება, დასვენება იქნება. ხო მოლი, იქეთ გოგოები რა დღეში არიან? წამოვწექი და მომიწვა აქ, აი ესე და მამაში და შუშურინა. გოგო, ლატკბილი ხარ გოგო შენ? ირმა წავიდა, ვიჭუქ-ჭუკეთ ბევრი. ხო? კარგად გავატარეთ დრო. და ცოტა წამოვწექი, მეთქი დავისვენებთ, იმიტომ რომ ბევრი საქმე ვაკეთე დღეს ჯან და ეს ესე წევს. გამარჯობა. გამარჯობა. ვაი მე რა როგორ მიყვარხარ გოგო. როგორ ძალიან მიყვარხარ გოგო. მოლი. მოლი. მოლი გიყვარ? დაჯი ძალიან ლამაზი გოგო ხარ, რომ იგი დედაჩემს ეუბნება. სასაცილო. გარეთ ვარ. აღმოჩნდა, რომ ევეკოს ფანქარი აღარა აქვს. და მეც რაც მქონდა მარაგი უჯრაში, ყველა მიმიცია უკვე და ამომელია და აღარა მაქვს რო გავატანო სამშაბათს. სამშაბათს, იმიტომ რომ ორშაბათს დასვენება არის. ხო და. ეხა არის 8 საათი. უი, 8 საათი კი არა, 7 საათი. 8 საათზე იკეტება პაბლიკი და აჩქარებული ნაბიჯით მივდივარ პაბლიკში. გამოვედი თუ არა, ევეს რაღაც მოუნდა. დანის კიდე რაღაც კი არ მოუნდა. უიმე სად მიდიხარ რო გამოიცვალეო? გარეთ მიდიხარ რო მერე ზურამ კიდე რაღაც დამაბარა. ამას გადახედე მე მეთქი ჩემ გამოსვლას უცდიდით კაცო. აი მე რა საყვარლები არიან და ხანდახან როგორ მიშლიან ნერვებს. ერთმანეთს რო უმიზეზოდ ეჩხუბებიან. ვერ იყოფენ ადგილს. ჩაიწიე არ ვეტევი. ნუ მაწუხებ ფეხს, ნუ მადებ. მოკლედ. და მერე უცებ ეხუტებიან ერთმანეთს და არიან ერთ ამბავში. რა ფენომენია ხო არ იცით? ჰა? მე არ ვიცი რა ფენომენია. დავიმტკივა რაღაც ალბათ ძალიან სიცხის ბრალია, იმიტომ რომ ეს დღეები ძალიან ცხელა. აი ძალიან ცხელა. ეხა რო შეიძლებოდეს ზღვა, დიდი სიამოვნებით წავიდოდი ზღვაზე, მაგრამ ეხა ჩემს გაკეთებულ წარბ წამწამს მოვითმენ ცოტას. წავედი მოკლედ. მოგწონს? ახლა ხომ რა წარმიახე? აბა დააკვირდი მანდ რა არის. გახსენი, მიდი. მაგიდასთან გახსენი აგერ, მიდი. გინდა მოგეხმარო თუ შენ თვითონ შეძლებ? აი ეს პლასმასის თავი წამოაწევია, აი ესე და გახია. აი ესე. უი. ნელა თითი არ გეტკინოს. ბაღში არა მაქვს ესეთიო. შენ ბაღში რო არ გჭირდება დედიკო ფანქარი და საშლელი და სათლელი სახლისთვის ხო? დანი წამიყვანს მის ბაღში. მართლა? კი. და იქ საქართველოში როცა ერთ ფანქარს მოგცემს ევეკო, კარგი? აიცადე? დედა, მაგე რა არის? ფანქარი არის, სათლელი არის. მომწონს. გახსენი! კარგი დედიკო. ვაიმე დედა, მიდი გახსენი ნახე სამე. ჩემო სიცოცხლე. მიყვარხარ გოგო. უიმე, ნელა გოგო. ახო ღრაფში до ყოჩაღ. ღალატი გასატინა. გასატინა? აკი გასატინა. ჯერ ეგ გახსენი და მერე ჩააწყვე კასეტინაში. ნელა მოიღე წვერები არ წაუტეხო. აბა ნახე რა დევს შიგნით. ეგ რა არის? საშლელი. აბა როგორ უნდა გამოიღო ნახე? მოიცა დანი. მოიცა დანიკო. ჩემია დედი. მაჩვენე გაჩვენო დედა? საშლელი. ნახე. მათხოვე დედიკო. დანი, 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 დანი. ეს ჩემია და. კარგი, ეხა არ იჩხუბოთ. ფინიქსისტრა. ნახე დედა. უი. უი. აი ნახე დედა. აქ უნდა ჩააჭირო და უნდა დაატრიალო. მოგწონს? მე მინდა. არა, დედიკო, ეს სკოლისთვის არის. მოგეწონა? დანი, შენ სახლისთვის გვაქვს, დედიკო, აგერ, აი. ეს ხო გლახად არის საქმე. ეს ევეკო სკოლაში ჭირდა. რა შლი დედა მანდ? ხაზი უნდა წაშალო მაგიდის? მოდი ეხა ჩემთან და მე დაგელაპარაკები და აგიხსნი რატო არ უნდა იტირო.